დავიწყებ ესე. ესე იგი, შუა კახეთია, დაქორწინდნენ ახალგაზრდა წყვილი. გაგანია სიცხეა უბედურება კაცო, ეხლა ფანჯრები ღია, ყველაფერი ისმის ეხლა და გოგოს მშობლების ოჯახში არიან რა, ეს სიძე პატარძალი და მაღლა მეორე სართულზე მოისვენეს. დაბლა იმ ოთახის დაბლა ამ გოგოს დედმამას სძინავს. ხო და ეხლა ახალი დაქორწინებულები არიან, რა უნდა გააკეთონ კაცო ეხლა საქმე შეუდგნენ რა. ხო, ჯოკერ ხო არ ითამაშებენ და ანუ ჯოკერს არ თამაშობდნენ. არა. ესე იგი, ნამდვილ საქმეზე გადავიდნენ, ესე იგი და მიდის ეხლა გნიასი გაუდით კაცო ერთი მეორე ანგრევენ სულ ყველაფერს, რავი რამის არია პოლი ჩამაინგრე დაბლა და ესე იგი ეს ღვიძამთ უკვე მშობლებს რომ ესმით ეხლა ხმაა კაცო და ეს ქმარი ეუბნება, ეს მამა ეუბნება დედაკაცს რომ ჯოუ რა საიშვირებიანო კაცო რა ხდებაო რა. რავი აბა ეგრე წაიკრა და ადე დედაკაცო შენ ნაცვლე თორე მოგვიკლა ბალღიო..